Politicul pluralismi, da tabisupali sarcevnu garemo, aris samartliani arcevnebis ert-ertim tavari zinapiroba. Imisatvis rom ert-im khriv datsuli igos es fundamenturi upleba, kholo meore mkhriv gamoirichos dapirispireba ganzkhovebuli politikuri shekhedulebis mkone jgupebs shoris. Komisia moutsodebs politikur partiebs da mat mkhardamjerebs შეცადნონ საჯარო აქციების ორგანიზების დროს დაიცვან დისტანცია, რათა თავიდან იქნას აცილებული ფიზიკური დაპირისპირების საფრთხეები. Ამასთანავე კომისია მოუწოდებს პოლიციას ყურადღება მიაქციოს განსხვავებული ჯგუფების მიერ ორგანიზებულ აქციებს და დროული რეაგირება მოახდინოს ძალადობის ნებისმიერ გამოვლინებაზე, რათა თავიდან იქნას აცილებული ფიზიკური დაპირისპირება განსხვავებული შეხედულების მქონე მოქალაქეებს შორის. Ეს იყო უწყებათა შორის კომისიის განცხადება. Მე შეგახსენებთ, რუშინ გორში სოფელ მერეთში ინციდენტი მოხდა, დაპირისპირება მოყვა სოფელ მერეთში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერების ბიძინა ივანიშვილისა და ირაკლი ალასანიას გამოჩენას ადგილობრივი ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. თუმცა კოალიცია ქართული ოცნების ადგილობრივმა მხარდამჭერებმა ინციდენტის მონაწილეებში ამოიცნეს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, თუმცა დღეს გამართულ ბრიფინგზე შინაგან საქმეთა სამინისტროში სამინისტრომ ეს ინფორმაცია უარყო. Ამ ძალიან არასასიამოვნო ინციდენტში სამინისტროს არც ერთი თანამშრომელი არ მონაწილეობდა, შესაბამისად ამ კადრებზე ლაპარაკობთ არ ვიცით ვინ არის სამოსკუნდილი, აქ ჩვენი თანამშრომლები არ არიან. Მოვიცით, რომ 4 კაცი არის დაკავებული, ორი ერთი მხრიდან, ორი მეორე მხრიდან, მათ მინისტრად 10 კაცი არის ადმინისტრაციული პატიმრობა.